გამარჯობა, ამ ვიდეოში ვსაუბრობთ ანიმაციებზე. CSS-ში არსებობს ორი სახის ანიმაცია, ეს არის transition და keyframes-ი. Keyframes-ზე არ ვსაუბრობთ ამ ვიდეოში, მაგრამ მომავალში აუცილებლად გადავიღებ მაგაზეს ვიდეოს. ახლა კი ვსაუბრობთ transition-ზე. Transition-ი არის ისეთი ანიმაცია, რომელიც გვეხმარება შევქმნათ ანიმაციური გადასვლა ერთი მდგომარეობიდან მეორე მდგომარეობაში. ამისათვის გვაქვს მაგალითი, სადაც მოცემული არის კონტეინერი, შიგნით არის ბოქსი მოთავსებული და როდესაც კონტეინერზე ხდება ჰოვერი, მაგ დროს ეს ბოქსი გადავიდეს მარჯვენა მხარეს და მარჯვენა მხარეს გადასვლა ხდება transform translate x-ით. და მართლაც ჰოვერი როცა ხდება გადადის, მაგრამ გვინდა ეს იყოს ანიმაცია რო იყოს ამ გადასვლის ისა მდგომარეობა. ამისათვის ბოქს უნდა გავუწეროთ transition-ი, მაგრამ დამწყებების შეცდომა ის არის, რომ ჰოვერს უწერენ და არ გაუწეროთ ჰოვერს, რადგანაც transition იარსებებს მხოლოდ ჰოვერის დროს. გავუწეროთ box transition და შეგვიძლია რამდენიმე transition-ის property გავუწეროთ. ზოგადად transition ეს პირველი რომელიც არის, ეს არის შემოკლებული ვერსია, როგორც margin top, right და bottom-ი არის, ეგრე არის, მერე შემოკლებით ხო შეგიძლიათ margin-ით დაწეროთ ეს ყველაფერი, იგივე ხდება აქ და ძირითადად ამას გამოიყენებენ. მაგრამ სადითაოდ ყველას გადავუაროთ, უფრო გასარკვევრო იყოს, რომელი რას აკეთებს. და დავიწყოთ duration. Duration-ი ხანგრძლივობა, რამდენ ხანს მუშაობს ეს ჩვენი ანიმაცია და დავწეროთ 1 წამი სიტყვაზე და 1 წამი გაგრძელდება ეს ანიმაცია. შეგიძლიათ მილიწამებში რო დავწეროთ, მაგალითად 1000 მილიწამი და ეს არის 1 წამი, იგივე 1 წამი არის და დიდად ცვლილება რა, მაგრამ შეგვიძლია ნახევარი წამი იქნება 500 მილიწამი. აი ასე შეგვიძლია ხანგრძლივობა გავუწეროთ ჩვენს transitions. მაგრამ აი hover-ზე როგორც ვთქვი, hover-ს რო გავუწეროთ ეს ყველაფერი. ეს transition იარსებებს მხოლოდ იმ დროს, როდესაც hover ხდება და hover როგორც კი აღარ იქნება, всё, დამთავრდა და უკან გადასვლა აღარა უკვე ანიმირებული. ამიტომაც გირჩევთ, რომ ეს ყოველთვის აი გაწერილი კონდეს თვითონად box და მაქინე გამომდინარე კარგი ანიმაციაც იქნება. შემდეგი property ეს არის transition property. Transition property გვეხმარება მიუთითოთ თუ რომელი ანიმაცია უნდა მოხდეს. მაგალითად, სიტყვაზე გვაქვს რამდენიმე ანიმაცია, ერთი არის გადასვლა და მეორე არის ფერის შეცვლა და ფერი არის მაგალითად green. და მოდი წამები ცოტა გავზარდოთ და იყოს 2 წამი და property იყოს transform. და ეს ანიმაცია მოხდება მხოლოდ გადასვლაზე. რეალურად ფერი იქვე იცვლება. გადასვლა კი 2 წამის განმავლობაში მიმდინარეობს. თუ გვინდა რომ background-ზე მოხდეს მხოლოდ ანიმაცია და გადასვლა სწრაფი იყოს, background-ს დავწერთ და აი ფერი იცვლება ნელა, მაგრამ გადასვლა სწრაფი არის. Default-ად აქ არის გაწერილი all. და გირჩევთ კონკრეტულად მიუთითოთ რომელი ანიმაცია საჭიროებს, იმიტომ რომ ანიმაციის დატვირთვა მიდის პროცესორზე და მაქედან გამომდინარე თუ ბევრი ანიმაცია არის, შეიძლება გადაიჭედოს, ასე რომ ვთქვათ, გაჭედოს, ასე რომ ვთქვათ, ანიმაციება და არ არის ეგ რეკომენდირებული. ამიტომაც გირჩევთ მიუთითოთ რისი ანიმაცია ხდება. ახლა რეალურად ვიცაც უყურებს, height-საც უყურებს, background-ას უყურებს და ამ transform-ს უყურებს და ჯობია მიუთითოთ მაგალითად transform-ი და კიდე background-ი, ასე მძიმით რომ დააშოროთ ჩვეულებრივად იმოქმედებს. ამიტომაც all-ის მაგივრად გირჩევთ იყოს ასე ჩამოწერილი. შემდეგი რაც არის, ეს არის transition timing function. და timing function-ი საინტერესო არის იმ მხრივ რომ შეგიძლიათ გავუწეროთ როგორ დაიწყება ეს ჩვენი ანიმაცია და მაგალითად easy in. და easy in არის იწყებს ნელა, მაგრამ ბოლოში აი ჩქარდება, უფრო მოდი 1 წამზე იყოს. და ბოლოში იცი საჩქარება. easy out-ი არის დაიწყებს ნელა სწრაფად, მაგრამ ნელა დაამთავრებს. და easy in out-ი გვაქვს კიდე ესეთი, რომელიც ნელა იწყებს, შვაში ჩქარდება და მერე ბოლოში ნელდება. მაგალითისათვის გვაქვს ესეთი რაღაცა მოცემული, სადაც
არის რამდენიმე ესა inline-ერი არის აი ჩვეულებრივი რომელიც არის ini არის რომელიც ბოლოში ამთავრებს და აი რომ ნახოთ ბოლოში მთავრდება დასაწყისში ნელა ეწყებს და ბოლოში უჩქარებს easy out-ი არის რომელიც სწრაფად იწყებს და ბოლოში ანედებს და easy in out-ი აი შვაში აჩქარდება და ბოლოში მთავრდება და დასაწყისში კიდე ნელა მიდის და საინტერესო არის მაგრამ შეგვიძლია კიდე დამატებით აი რომ ინსპექტით რომ ნახოთ აი transition-ი სადაც ხდება ეს easy in out სადაც გვწერია აქ არის bezier-ი არის და შეგვიძლია აი კარგი Chrome-ს რო შეგიძლიათ ნახოთ რა ანიმაციები ხდება აი ამ ბურთულა რო არის ამითი უფრო ნახულობთ როგორი ანიმაცია არის აქ მიუთითოთ რომელი ანიმაცია უნდა იყოს მაგალითად და easy out-ი აი და ბევრი ანიმაციები არის შეგიძლიათ თქვენი ხელით გაუწეროთ მაგალითად აი ესე და ეს გააგდებს და მე უკან დააბრუნებს და აი აქ შეგიძლიათ რომ გადმოაკოპიროთ და ამის მაგივრად რომ ჩასვათ ეს და რეალურად აი ცოტა გააგდო იქით და საინტერესო ანიმაცია არის და ბოლოში კიდე შეგვიძლია გავუწეროთ ესეთი property transition delay და transition delay არის რამდენ ხანში დაიწყოს ჩვენი ანიმაცია აი მაგალითად 2 წამის შემდეგ რეალურად დაიწყება ეს ანიმაცია რომ გავუშვებ ახლა 2 წამის მერე ისევ დაიწყება და საინტერესო რამ არის ეს ყველაფერი შეგვიძლია და რეკომენდირებულიც არის პრაქტიკაში ასე აკეთებენ ზოგადად დაწეროთ მხოლოდ transition-ით და მაგალითად აქ შეგიძლიათ მიუთითოთ რისი all ან წაღან როგორც გვეწერა ესე მაგალითად background რო მიუთითოთ მხოლოდ სიტყვაზე რამდენი ხანი გაგრძელდეს როგორი იყოს easy in და მიმდევრობას მნიშვნელობა აქ ასე იწერება რომ იცოდეთ და აქ რა თქმა უნდა რამდენ ხნის შემდეგ დაიწყოს მაგრამ background-ის ის დაიწყება ფერის შეცვლა აი 2 წამში თუ გინდათ რომ კიდე transform-ზეც იყო აქ შეგიძლიათ მიუთითოთ transform და თითქმის იგივე შეგიძლიათ გააკეთოთ თუ გინდათ უფრო სხვანაირი იყოს transform-ზე რომ მაგალითად easy out-ი იყოს და რეალურად მოდი 0.05 წამი რო გაგცეთეს ესე იყოს აი ესეთი ანიმაცია და მოდი ეს იქვე რო დაიწყოს 2 წამი მოვაშოროთ და გადასვლა იქვე იყო მაგრამ background-ი 2 წამის შემდეგ იცვლება და ესეთი ანიმაციების გაკეთება შეგიძლიათ transition-ით სულ ეს იყო რაზეც მინდოდა საუბარი მადლობა ყურადღებისათვის გთხოვთ გამოიწეროთ არხი და დალაიქეთ ვიდეო